იავნა ნამ რაკმნა ბოლოს და ბოლოს რაკმნა მეგობრებო და ჩვენს შოუში მოვიდა სტუმრად შეეგებეთ რაჭული ქალთა ფოლკლორული ანსამბლი იავნა ნამ მეგობრებო აპლოდისმენტები მოგესალმებით დაბრძანდით უღრმესი მადლობა რომ გვეწვიეთ დღეს გადაცემაში სტუმრად. შორი გზიდან ჩამობრძანდით. როგორი გზა იყო? კარგად იმგზავრეთ? კარგი, მშვიდობიანად. სიმღერით ჩამოხვიდოდით აუცილებლად და სიმღერებით და ხუმრობებით. ძალიან კარგი. ესე იგი, ქალთა ფოლკლორული ანსამბლი. იავნანა. ანუ გიორგუნები არ ყავთ, ხოლოდ ბოშუნები ხართ. ხო ესე იგი. გოგუნეები. გოგუნეები გუნდში, ხო? კი ბატონო. გავიცნოთ ახლა ანსამბლი იავნანა უფრო ახლოდან. ესე იგი, ანსამბლის ხელმძღვანელები ბრძანდებით ტყუპიდები, მარინე და ირინე ჩიხრაძეები. Ჩვენ წარგვიდგინეთ თავი ელისო გელოვნიშვილი. ქალბატონი ელისო, კი ბატონო. მოგერალი მოცეკვა მსახიობი. 50 წლის მოგერალი ჩვენთან. აჰა, ძალიან კარგი. როგორ შეიქმნა ეს ანსამბლი იავნანა ორი სიტყვით გითხარით? 1975 წელს. 1975 წელს. შეიქმნა ანსამბლი იავნანა. დავარქვით იავნანა, იმიტომ რომ ძალიან ყველა კუთხის იავნანებს ვეხმიანებით. ყველა კუთხის იავნანა ვიცი. აა, ყველა კუთხის იავნანა. ანუ ყველა კუთხის ტკბილად ძილზე თქვენ ზრუნავთ. კი. აა, ესე გამოდის. რაჭიდან ზრუნავენ ყველა კუთხეზე. ესე იგი, სხვათა შორის ეხლა მინდა გითხრათ, ხო, თათა არის რაჭველი? ხო. ჩვენი თათა გიორგობიანი რაჭველი არის და? ხო, გიორგობიანი. კი ბატონო, ხო და. ძალიანაც გვიამაყება. გვიამაყებით გოგოებო. კი ბატონო, და თუ არ იქნებით წინააღმდეგი რომ აიყვანოთ ანსამბლში თათა? აბა მოსინჯამთ დღეს ვნახოთ. ისე ცოტა უკეთესი ყარიც. რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს ისე? აი ასეთი ლამაზი უნდა იყოს მოსინჯულები არიან. ეს ერთი, ეგ გვაქვს. ერთი კრიტერიუმი, მეორე სიმღერა უნდა იყოს როგორც ეს გოგოები არიან. სიმღერიან, კი ბატონო. კი ბატონო, და მეორე უნდა იყოს ძალიან საყვარელი გოგოები და აა. თქვენზე ყოფილა ესე მორგებული ყველა კრიტერიუმი თათა რა. კი ბატონო, სხვათაშორის ბაბი და თათას ტყუპები არიან. იცოდით? ანუ ისეთი ლამაზია ორივე რომ ვერ ვარჩევთ რა. აა, რომელი უკეთესია და ესეთი ტყუპები არიან. კი ბატონო. სასიამოვნოა. აი ბატონო. იავნანა, აი რატომ დაარქვით ანსამბლს? ანუ თან მუშაობდი და თან პატარებს აძინებდით, ხო? ალბათ. შეიძლება ეგრეც იყოს. თან, იმიტომ რომ ჩვენ დედებიც ვართ, ბებიებიც და ნუ და როცა რაჭველი ქალი და საერთოდ ქართველი ქალი როცა აძინებს შვილს, იმას ოდნავ თუ სმენა აქვს და თუ სურვილიც აქვს, რა თქმა უნდა იმღერებს იავნანა. რა თქმა უნდა იმღერებს იავნანა. ეს ჩვენ ძალიან ხელგვეცი ხდება. კი, ეს ჩვენ გენეტიკურ კოდში გვაქვს, რაღაც ნეკოდი გვაქვს. ქართული გენეტიკური კოდია. ამას ვერავინ წაგვაქვს. ნამდვილად ეგრე არის. ხო ეხლა ესე იგი თქვენც ერთი დიდი ოჯახი ხართ, რა თქმა უნდა, ანსამბლი ეხლა ახსენეთ. ანსამბლი დიდი ოჯახი. ვიცი რომ არაჩვეულებრივი ისტორია გაქვთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, ოჯახებს რაც შეეხება, ხო? ხო და რომ მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს და მეც მათ შორის, რომ დამიანონსეთ ეგეთი ამბავი და აბა. კურიოზული შემთხვევა. უამრავი მასეთი, მაგრამ აბა ერთ-ერთი მოყვებელიც ახლა ოჯახი ახსენეთ და რა თქმა უნდა, მაგრამ არ ვიცი სამწუხარო თუ ემათ რა, ერთი 50 წლის წინ ასეთი ის იყო, რომ არაჩვეულებრივი საქონდა ამრულაურში თეატრი თავისი დიდი ტრადიციებით, რეჟისორები, ძვირფასები, მსახიობები, სპექტაკლები. მე პირადად 16 წლის ვიყავი თეატრში ვთამაშობდი, ნუ ჭკვაზე აღარ ვიყავი, ისე მიხაროდა. გავიდა ეს წლები გავიდა ამ წარმატებებში, ამ ფესტივალებში და აღმოჩნდა რომ გავხდი 30 წლის. რაღაცა ქალი ვარ და მაინც ის ან ოჯახი ვიფიქრე, მივიხედ, მოვიხედი ახლა. მე თქვი იმას რომ მირიგებდნენ რაშია საქმე, გარიგებაზეა ლაპარაკი თუ არა, ისე შეყვარებულობა არ შეიძლება, იმიტომ რომ ერთი დიდი ტრასა გვა, გაივლი მეორე დღეს ყველა მიწის. ერთ სიტყვით და ისა მივიხედ, მოვიხედი და მე გავიგე რომ კი, უნდოდი იმ ბიჭსაო მოსწონდიო, მაგრამო თეატრს თუ დაანებებს თავსო. აი მე. ეხლა მე გავიგე რომ ვიღაცა ქალს გული შეუწყდა, კაპირ სცენის ქალს რა ვაშა მოვიყვანა ოჯახში. ანუ მე რაღაცნაირად, ანუ თუ სცენაზე იყავი, ეს გაჭირდა. ცოტა, აი ცოტა მაშინდელ დროში ცოტა ეჭვის თვალით მაინც მოუსწონდით რა თქმა უნდა, იამაყებოდათ, თეატრი კარგი ქონდა, ის ანსამბლები კარგი ქონდა, მაგრამ ეჭვის თვალით, აი საჯლოს, მაინდა მის სასურველები არ ვიყავი. მაგიტომ ერთხოვდებიან ესენი, ალბათ, რა რაღაცა ეს პრობლემაა, ალბათ. ხო და მე მეტიგზა რა მქონდა, დავწერე განცხადება ამბროლაურის კულტურის ცენტრის დირექტორს.
Baton Gigas Hitladze, Gigas Hitladze, Datos Hitladis, Mama Arachulebri, Helovani, Didim Sahiobi, Didi Poet, Ida, Chueni Mama, de regisor, Ida, Shevedim Teliserio Zulobit, Shevedi Davisro, Imis Gamo Rom Varme Senaze, da verb Hovdebi, Gamma Tavis Split Sam Sakuridan. Ehla, Tavitara Utsevia, Abinece Zis, da, era. Da, ma copilet, adgilobrivi zalebi. Da, ma copilet, adgilobrivi zaura. Mere, ehla, culturii sacri cu ansambli, snobili ansambli, sagalobeli, snobili, lot, maris, rost, omgogola, zishem, tonelobit. Da, da, trial de mbicebi, gada, hedez, gada, mohedez, agmoș de erti, uțolobici. Ce mi meugle, sam tuharot, ehla, agarari, tocali. Da, nu arde namas, amiran, gvișele rame, rog culturii sacri tu, elisot, avida, teatri, ceaișleba, im spectacli, vegar, vegete, monacele, obasta. Hoda, amoger, gasat, odam. Atit Elia, Picrop, Magasa, odar, tu gamum, reba, colade, amicola. Am până bolo, bghera, se ucă de doplatul geti. Ieti ojaki și ei cum am mers, da? Maura care istoria e, ok. Ma tocani mi-au glumit pe gobrod din mereu. Rat cum am undat, rat cum am ne gobrat. Ojak ojakurat, ma Italian, pascata și eu, s-a răcit, a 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 Când i-am spus, când i-am spus, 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 i-am spus,